ჟოლოს ტირამისუ ხო არ მოვამწადოთ. ტირამისუ და ჯანდაბა მე. ამ კადრებს რომ ვაკეთებდი, ჯერ არ ვიცოდი რა მელოდა წინ. სიხარულით მივეჭერი მაგნიტში, მოვიმარაგე ინგრედიენტები, ახალი თასიც ვიყიდე და ერთობა აღტკინებული და მოტივირებული, რომ ეხლა შედევრს შევქმნი, შევუდექი საქმეს. თქვენ ხომ იცით, ტირამისუ არაერთხელ გამიკეთებია და მგონია რომ პრობლემები არ შემექმნება. მთელი დღე ჟოლოს ტირამისუს მივეძღვენი, მაგრამ ვატყობ რომ ვერ მიდის საქმე ისე როგორც წარმომედგინა. პროპორციები ავურია, ნაღები დავაკელი, შაქარი მოვუმატე და კრემი არ მელაპარაკება ჩემი ლამაზი თასიდან. ვუმატებ მიქსერის სიჩქარეს, ხან საყინულეში შევდგი, ხან შელოცვა გავუკეთე, ხან დავემუქრე, მაგრამ არაო, კრემმა მითხრა ვერ გავსქელდებიო. შემდეგ ორთხლზე დამუშავებული გაგრილებული კვერცხი და შაქარი დავუმატე და საერთოდ აიშვა და წყლად წავიდა. ამ დროს მოსაღამოვდა, ბავშვებთან უნდა დავბრუნდე, დროში ვიწვევი და ეს სავოიარდის ორწყობილები ტივტივებს კრემში. ისევ ბრაზობდი, ვინ დამეხშვა, იმას ვფიქრობდი. საბოლოოდ მეორე დღეს თავიდან მოვიტანე ყველაფერი, თავიდან გავაკეთე და თავიდან გადავიღე. პროპორციები ზუსტად გავიმეორე და ჭკვიანური აზრებით ჩემთვის შევინახე და კრემად შესაბამისი ფორმა მიიღო. საოცრება გამოვიდა და მრავალი ოჯახი დავაპურე ჩემი ტირამისუთი. ნაწილი გაფუჭებული ტირამისუთი და ნაწილი აი ამით, რასაც კადრში ხედავთ. ზუსტი პროპორციები პოსტის აღწერაში დაგვხვდებათ და გემრიელად მიირთვით.